მინარე უმძიმეს პროცესებს და პირდაპირ თქვა, რომ ეს არის ბრძოლა, პირდაპირი ბრძოლა ეკლესიის დისკრედიტაციისათვის და ბრძოლა პატრიარქის წინააღმდეგ. და ჩვენ ყველას მინდა ვუთხრა, ნამდვილად არ დავტოვებთ მარტო დედა ეკლესიას და პატრიარქს. და ეს ბრძოლა დღეს არ დაწყებულა, ეს ბრძოლა დაიწყო ვარდების რევოლუციიდან, როცა თავისუფლების ინსტიტუტი გეგმავდა პირდაპირ ეკლესიის დისკრედიტაციო გეგმის განხორციელებას ტელევიზიის პირველ არხზე. და ეხლა ახალ ფაზაშია ეს გეგმა შესული. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა დამთავრდება ძალიან მძიმე შედეგებით იმ ძალებისთვის, ფსევდოლიბერალური ძალებისთვის, რომლებიც ამ ბრძოლაში არიან ჩართული. მეორე საკითხი არჩევნებთან არის ეს დაკავშირებული. ჩვენ მუდმივად გვესმის, რომ თურმე ქართული ოცნება აიღებს 60% და ალბათ 80% და შესაძლოა 95%, და რატო არა 100%? თქვენ ხო არავინ არ გჭირდებათ საერთოდ? და აიღეთ 100% პირდაპირ და დარჩით მარტო და მოусმინეთ ერთმანეთს. აი ეს არის თქვენი სრულიად მოწყვეტილი რეალობას აბსურდული განცხადებები. აი ესეთი შეურაცხყოფელი ქართული საზოგადოებისთვის, რომ არჩევნებამდე ერთი წლით ადრე თქვენ მიზანმიმართულად გამოდიხართ და ლაპარაკობთ, როცა გაქვთ სულ რაღაცა 12-15%, მეტი არა. და ეთყობა არ დადიხართ არც სოფლებში, არც რაიონებში, რომ რეალურად იცოდეთ რა მხარდაჭერა გაქვთ. და ეხლა გამოდიხართ და აცხადებთ, რომ თურმე 60% გაქვთ შუალედურ არჩევნებში მიღებული შედეგებიდან გამომდინარე. ჯერ ერთი, შუალედური არჩევნები რაც ჩატარდა პოლიტიკური კლასისთვის აბსოლუტურად უინტერესო იყო და არანაირად ის შედეგი არ აისახება 2020 წლის საარჩევნო შედეგზე მთელი რიგი ფაქტორებიდან გამომდინარე. მაგრამ თქვენ ხართ ის ხელისუფლება და ის ხალხი, რომელიც თქვენს მენტალიტეტში ვერ იცულებით. არაფრის დათმობა და არაფრის გაყოფა არავისთვის არ გინდათ. და ესეთი აზროვნება, ჩემო მეგობრებო, ძალიან ცუდად თავდება ხოლმე. ამიტომ წინასწარ პროცენტების ბრახაბრუხისგან მე ქართულ ოცნებას მოუწოდებ, თავი შეიკავეთ. მეორე კომპონენტი, როდესაც რაღაცა ისე ემოციურად აცხადებთ ხოლმე, რომ კოალიციას არავისთან არ შექმნით თურმე და რაღაცა წითელი ხაზები გაქვთ, ჩვენც გვაქვს გავლებული წითელი ხაზი თქვენთან. ვინმე გეხვეწებათ რაიმე კოალიციის შექმნას ან რაიმე პარტნიორობას? მაგრამ რეალობას უნდა დაელოდოთ 2020 წლის არჩევნებისთვის, რა რეალობა შედგება და ხალხი ვის და რატომ იცემს ხმას. და მერე სხვანაირად აჭიკჭიკდებით, გარწმუნებთ რა. კოალიცია კი არა, სანატრელი გაგიხდებათ მოკავშირეები და ეს მოკავშირეები არ გეყოლებათ. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ, განიავდით, ნუ აბრახუნებთ ამ პროცენტებს. 60 ჩრდილოეთ კორეაში ხო არა ხართ, მაგრამ ეთყობა ხართ ამ ჩრდილოეთ კორეაში თქვენი აზროვნებიდან გამომდინარე. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მე პოლიტიკურ კლას, საზოგადოებას პირველ რიგში, რომ უნდა ვიყოთ ფხიზლად. მართლა გადამწყვეტი იქნება 2020 წლის არჩევნები ჩვენი სახელმწიფოებრიობისათვის. იმიტომ რომ აი ამ ქართული ოცნების წყალობით და ხელშეწყობით კიდევ ხელისუფლება ხელში არ ჩაიგდო სააკაშვილმა და ბოკერიამ და ამ ჯგუფებმა. და სიფრთხილე და სიფხიზლე მართებს საზოგადოებას და ქართულ ხალხს ამ შემთხვევაში. და პროცენტების ბრახაბრუხზე თუ მიდგა საუბარი, ჩვენზე მეტი მხარდამჭერი არ ყავთ. რეალურად არ ყავთ. დაასრულებინეთ ლოცნებას. შემდეგ ვამთავრებ ახლა 50 წამში. ის რაც დღეს მოხდა სადემარკაციო კომისიის შეხვედრა იყო პარლამენტის წევრებთან, არის უმნიშვნელოვანესი. ქართულმა სახელმწიფომ უნდა მოიგოს საინფორმაციო ომები იგივე აზერბაიჯანულ მხარესთან, ალბანური კულტურის ძეგლის ირგვლივ ზრიალებს ახლა თემა. ჩვენ უნდა დავაფინანსოთ ჩვენი მეცნიერები, მოვიგოთ საინფორმაციო ომები და არ უნდა ვისხდეთ გულხელ დაკრეფილი. ნახვამდის. ბატონი მამუკა მდინარაძე. მოგესალმებით. მე პრინციპში სხვა